Михаил Саакашвили, Еврокомиссиის პრეზიდენტი, ეხუთა შეხვედრაზე მხარე მას საქართველოსა და ევროკავშირ შორის მიღწეულ პროგრესზე ისაუბრეს. ხოზე მანუელ ბაროზომ აღნიშნა, რომ აუცილებელია საქართველოს ახალმა ხელისუფლებამ იგივე კურსი გააგრძელოს და პროგრესი არ შეჩერდეს. ევროკომისრის განცხადებით ვილნიუსის სამიტი საქართველოს ევროკავშირთან კიდევ უფრო დაახლოების გზაზე მნიშვნელოვანი დასაწყისი იქნება. შეხვედრის დასასრულს ლიდერებმა ერთობლივი განცხადებები გააკეთეს. ჩვენ მოველით, რომ საქართველო პატივისცემით მოეპყრობა ისეთ ვალდებულებებს, როგორიცაა თავისუფალი და პოლიტიკური ზეგავლენებისგან თავისუფალი სასამართლო სისტემის უზრუნველყოფა. კატეგორიულად ვეწინააღმდეგები ჩერჩევით სამართალს. ახლა, როდესაც პრეზიდენტ სააკაშვილი საპრეზიდენტო ვადას დასასრულს უახლოვდება, მინდა მადლობა გადაუხადო მას მოღვაწეობისა და იმისთვის, რომ დაუღალავად შრომობდა ქართველი ხალხისა და ქვეყნის სუვერენიტეტისთვის. ასევე მსურს მადლობა უთხრა მას ევროკავშირთან მეგობრობისთვის. ჩვენ ვაჩვენეთ მეტნაკლებად ეფექტიანი კოაბიტაციისა და განგრძობითი დემოკრატიის მაგალითი მინიმუმ ჩვენს რეგიონში მაინც. ბალტიისპირეთის გარდა ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკებში ჩვენ ვართ პირველი ნიმუში იმისა, რომ ყოფილი მართველი პარტია არ გაქრა და არ დასუსტდა. გასული კვირის არჩევნებზე ჩვენ ავიღეთ ძალიან ძლიერი მეორე ადგილი, მორიგი დიდი პრეცედენტი. ასე რომ ჩვენ ვქმნით პრეცედენტებს და შესაძლოა მომავალში სხვა პრეცედენტიც ვაჩვენოთ. ჩვენ არ უნებდებით და ვაგრძელებთ ბრძოლას არამხოლოდ ევროპასთან საბოლოო ინტეგრაციისთვის, არამედ საქართველოში საბოლოო დემოკრატიის გამყარებისთვისაც. ჯვართან ერთად ყოველთვის თანვატარებ ხელსაბამს, რომელზეც უინსტონ ჩერჩილის სიტყვები ამოტვიფრული: არასდროს, არასდროს, არასდროს დანებდე. პრინციპში ევროპისკენ ინტეგრაციის გზაზე ჩვენ არასდროს დავნებდებით და მჯერა რომ საბოლოოდ მიზანს მივაღწევთ.